საქართველოს უნივერსიტეტმა ახალციხეში ბიბლიოთეკა გახსნა. სამკითხველო სივრცეში პროფესიული წიგნები განთავსდა. გარდა დარგობრივი ლიტერატურისა, მსურველებს მხატვრული და საბავშვო ლიტერატურის წაკითხვაც შეუძლიათ. ასევეა სახელმძღვანელოები, რომლებიც უფროს კლასელებს ეროვნული გამოცდების მომზადებაში დაეხმარება. ბიბლიოთეკის საზეიმო გახსნის ღონისძიებას საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორი კოტე იოსელიანი დაესწრო. საქართველოს მასშტაბით საქართველოს უნივერსიტეტი აპირებს 6 რეგიონალური ბიბლიოთეკის გახსნას. ახალციხე არის რიგით მეორე, პირველი გაიხსნა ზუგდიდში. ჩვენი მიზანი არის, რომ ყველა დიდ ქალაქში ადგილობრივ მოსახლეობას ჰქონდეს წვდომა ძალიან საინტერესო ლიტერატურაზე, იქნება ეს საბავშვო ლიტერატურა თუ პროფესიული დარგობრივი ლიტერატურა, რომელიც იქნება ძალიან კარგი ხარისხის და ეს ხელშეუწყობს ადამიანების ჩართულობას ქვეყნის განვითარებაში. ბიბლიოთეკაში წიგნები განთავსდა როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენებზე. მსურველებს სასიამოვნო და მყუდრო გარემოში შეუძლიათ წიგნი შეარჩიონ და ბიბლიოთეკიდან გაუსვლელად ადგილზე წაიკითხონ. ძალიან მიხარია, რომ ახალციხეში კიდევ ერთი ბიბლიოთეკა გაიხსნა, რომელსაც ფიქრობ, რომ ბევრჯერ ნამდვილად ვესტუმრები ბევრჯერ, იმიტომ რომ ისეთი წიგნებია შეგინს, რომელიც ნამდვილად გამოადგება მე როგორც აბიტურიენტს მომავალი გამოცდებისთვის და ზოგადად ცხოვრებაში რაღაც წინსვლისთვის და სხვა განათლებისთვის. ზოგადად ბიბლიოთეკები ძალიან საჭიროა ყველა ასაკის ადამიანისთვის. ეს იქნება მოზარდი თუ მოხუცი, ყველაფერს საჭიროა წიგნი და განათლება ყველასთვის არის ხელმისაწვდომი, როცა გვაქვს ბიბლიოთეკები. და მოხარული ვარ, რომ ჩვენს ქალაქში ამატა კიდევ ერთი ბიბლიოთეკა. შემთხვევით საყარელი ჟანრის წიგნი ჰარი პოტერი და ასევე ინგლისური წიგნები. კაცობრიობის ისტორიაში ბიბლიოთეკა საქართველოს უნივერსიტეტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ ოფისში გაიხსნა, რომელიც ქალაქ ახალციხეში, კოსტავას 10 ნომერში მდებარეობს. სამუშაო საათები დილის 10 საათიდან 18 საათამდე. Yeah.